რა არის ახლა რასაც სურათებს უღებ და რამდენად მნიშვნელოვანია. ეს არის ტაძრის აღმოსავლეთის ფასადის მოსართავი დეტალი. ადრე ქრისტიანული ხანისა ვერცის გამოსახულებით, რომელიც ტაძრის აღმოსავლეთის ფასადს ამკობდა. იშვიათი ნამუშევარი, რადონის ნამუშევარია. ნამუშევარი ძალიან საინტერესოა, მაღალი დონის ნამუშევარია. და სადაც ეს აღმოაჩინეს, თქვენ მითხარით, რომ უკვე აღარ მიყვირსო ბოლნური ჯვარი რომ ნახა. ეხლა ხას მუზეუმის თანამშრომლებმა მითხრა, რომ ბოლნური ჯვარი, რომელიც მუზეუმის შემოსასვლელში დევს, სტელა ჯვრის ფრაგმენტია, რა თქმა უნდა, ამ ნაგებობის ძირში აღმოჩნდა. და თუ კი ესაც აქვე აღმოჩნდა ახლოსვე, მაშინ ეს ერთი და იგივე ტაძრის კუთვნილია, იმიტომ რომ ის სტელა ჯვარი, რომელიც არის იქ, ეს იყო ტაძრის წინ აღმართული ხუროთმოძღვრული დამოუკიდებელი ფორმა, რომელსაც აისახებოდა ხოლმე იმ დამკვეთთა ღვაწლი, რომელთაც ტაძრის მშენებლობაში გაიღეს. და მისი ძირი დარჩა მხოლოდ და მხოლოდ. ის აშკარად ადრე ქრისტიანული ხანისაა, მე-6 საუკუნეების. ესეც დაახლოებით მაგ პერიოდს უნდა. მე-6 საუკუნე. ანუ სადაც ეს ბოლური ჯვარი მე-6 საუკუნეების. სადაც ეს ვერცი. ეს მე ხლა არ ვიცი ეს სად არის აღმოჩენილი. მე ვიცი ის ადგილი, გადაღებული. მაგრამ სტილით ეს ისეთია, რომ ადრე ქრისტიანული ხანის ძეგლებს პავლოს გავსებას. წინასწარული დაკვირვებით, წინასწარული. ამას შესწავლა უკვე სხვა შედეგს. ანუ სადაც ეს მოშთე იქ შესაძლებელი კი არა, იყო ტაძარი მე-6 საუკუნე. ეს აქ ახლო შეიძლება ცოტა მოშორებით გადავარდა, მაგრამ აი აქ სადაც ჩვენ დგევართ და ვიმყოფებით, იმ სტელა ჯვრის არსებობა და ამ არქიტექტურული დეტალი. არა, ეს არის ძველტანზიაში, ხო? ეს ძველტანზიაში მე გადავიღე ისე. ბატონო, მაშინ თუ აქ მაშინ ყოველ შემთხვევაში სადაც ეს აღმოჩნდა, ხო, ის სტელა ჯვარი და მოუკიდებლად კიდევ გვიჩვენებს იქ ტაძრის არსებობას, სადაც ის სტელა ჯვარი იყო და სადაც ეს აღმოჩნდა, იქაც კიდევ ცხადია, რომ ნაგებობასთან ჰქონდა საქმე, რომელიც შემდგომ და თქვენო ქართლია, ქარაფერი გასაკვირი არ არის ავსია ადრე ქრისტიანული ხანის ძეგლებით. ძალზედ მდიდარი რეგიონი. მადლობა. ყოველ ნაბიჯს შეიძლება შეგვდეს ესეთი. აი ეს რომბი რო აქვს შუბზე. ანუ ეს შესასწავლი მაქვს ადამიანებს ჩნდება. ეს არის ძალიან ადრეული სიმბოლო ადრე ქრისტიანული ხანისა, რომბი. აი ეს რომბი. რომბი არის კი სიმბოლო, ეს სიმბოლიკა ამისი და ამას შესწავლა უნდა და მე პასუხის გაცემ. ესე არ ხდება. ირაკლი და გავალე. წენა საიდან გამართე ნინო ეს?